ჩვენ გვყავს ხალხი, რომლებსაც დააკისრეს პოლიტიკური მდგენელი, ანუ ადამიანები, რომლებსაც აქვთ მისია, რომ ისრონ პოლიტიკოსის ფუნქცია, იმიტომ რომ შენ როდესაც ხარ რეჟისორი და შენ სპექტაკლები უნდა დადგა და ჯერ სპექტაკლებს დგამენ, ესენი ჯერ იქ საკითხავია, მაგრამ შენ გაკისრია ფუნქცია, რომ სპექტაკლი დგა და იმავდროულად გაკისრია ფუნქცია არჩევნები მოითხოვო და პოლიტპატიმრებიო, ვითომ რა პოლიტპატიმრებია, ჩვენ კარგად ვიცით, დამნაშავეები, ისინი გამოუშვა და გამოდიღარ აი ესეთი რიტორიკით, რომელიც არის სრულიად მიუღებელი. ქართველებმა როგორ მოაღწიეთ აქამდე? შური. რის ხარჯზე? შურის ხარჯზე. შურის? როგორ? მე რაღაცა მე მგონი რომ ერთმანეთის ჯინაზე ცხოვრობენ და ამით. და რატო ხდება ეგრე? არ ვიცი. არ ვიცი. ქართველებმა მოაღწიეს აქამდე თურმე შურით ერთმანეთის ჯინაზე შურით მოაღწიეთ აქამდე. ესე იგი, ამას ამბობს კაცი, რომელსაც რაღაცა რო კითხო პატრიოტული გზნობები აქვს. ესე იგი, ქართველები შურიანები და ბოღმიანები და ჯინაზე ვცხოვრობ თურმე. იმას კი არ იძახობ, სარწმუნოება მოგვიყვანა აქამდე ჩვენმა პატრიოტიზმმა, სამშობლო სიყვარულმა. და ამ კაცს აქვს განცდა, რომ გავა რაიონებში და იქ ხალხი ტაშ დაუკრავს. ბატონო დოიაშვილო, შენ ტაშ კი არ დაგიკრავს ხალხი. მე ყოველგვარ ძალადობას ვეწინააღმდეგები, მაგრამ კვერცხებს დაგიშენს. მე ამის განცდა მაქვს უკვე. იმიტომ რომ შენ რო ეხლა იქ გამოიყვან ფერად-ფერად მსახიობებს გაუკუღმართებული ფორმებით, ამას არ გაიზიარებს არც წალენჯიხა, არც ლანჩხუთი, არც ტყიბული და არც ჭიათურა. ამას არ გაიზიარებს. შენ რო ამას ამბობ, რომ ქართველებიო შურით მოვიდნენ აქამდე, როგორ შეიძლება ეს რომ ეს ყველაფერი მისაღები იყოს ჩვენი მოსახლეობის დიდი ნაწილისთვის. ეს კაცი გვივეუნება, რომ მე მოუწყობ ხელისუფლებას ჯოჯოხეთსო. და ისი არ მოხდეს, რომ ჯოჯოხეთში აღმოჩნდეს შენ ამ განცხადებების გამო და ჯოჯოხეთი არ მოგიწყოს შენ საქართველოს მოსახლეობამ. იცით რა არის? შეიძლება ვიღაცა მართლა არის უკმაყოფილო ამ ხელისუფლების მიმართ და ეს სავსებით ლოგიკურია, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანმა შეიძლება გამოთქვას პრეტენზია, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ მე რო ხელისუფლების უკმაყოფილო ვარ, ავდგე და ამ გიჟებს, ამ გაუკუღმართებულ ადამიანებს, სამშობლოზე რაღაცა ცუდად განწყობილ ადამიანებს ავდგე მხარი დაუჭირო. ეს ეხლა შეიძლება ეს საერთოდ რა ადამიანად ჩავთვალოთ? ჯერ ამის დადგმული სპექტაკლი ვის უნახია, მაინტერესებს. რა გაგიკეთებია, რომელი რობერტ სტურუას ფრჩხილის ოდენათაც არ ღირხარ შენ. რობერტ სტურუაზე რამეთი რაღაცი დაღმატებული გაგიკეთებია, რომ რაღაც პრეტენზიას აცხადებ რეჟისორობაზე. ვის გაუგია, ამისი ვის უნახია, ამისი დადგმულ სპექტაკლები და ხალხი გამორბის. ვერ უძლებს, იმიტომ რომ რაღაც სისულელეებს ადგამს. და ესე იგი, აი ამან უნდა გამოიყვანოს თურმე ხალხი, გესმით თქვენ?